içerdin artık. Bu da o parkın kısıtlama çabası. Yine böyle bir dinle. Ya. Ya git ben orada. Şey git. Ama şimdi daha etken ben yapacağım. Bu kısım bir çeşit o. O git ya o maçı. Ne de yine. Diga, mi disa sui gamo ushu per vitsere. Მოგესალმებით ზუფასო გულშემატკივრებო, გძელდება დიდი 10-ის მე-15 ტური. ბოლო შეხვედრა გამართება გორში. თბილისის ლოკომოტივი უმასპინძლებს ქუთაისის არეს. დავიწყოთ გუნდების შემადგენლობით. სტუმრები: 1 ზურაბერისთავი, 2 გოგოკობახიძე, 3 შაქოლომსიანიძე, 4 თონიკე შუბითიძე, 5 ჯაბა ჩიჩელაშვილი, 6 რეზუარჩვაძე, 7 ზურაბოდიკაძე, 8 ბადრიდანგაძე, გუნდის კაპიტანია ბადრი, 9 თეიმურაზ თუთფერიძე, 10 გიორგი თევდორაძე, 11 ირაკლი ცხადაძე, 12 დავით კვირიკაშვილი, 13 ამინა შვანგირაძე, 14 იაგო ხაბულიანი, 15 ლაშა ხურცილავა, გუნდის თავისუფლების სერგო ფრუიძე. ლოკომოტივი მასპინძლები პირობითად მოგესალმებით გორში უწევთ დღეს მათ შეხვედრის გამართვა.
ერთი ვახტანგ ქვათაძე, ორი ირაკლი ქვათაძე, სამი დავით აბაშიძე, ოთხი თორნიკე ტურაშვილი, ხუთი გაგა არაბული, ექვსი შალვა დიდებულიძე, შვიდი ნუგზარგელაშვილი, რვა ფარნა გასვიანი, გუნდის კაპიტანია, ისიც დღეს რვა ნომრები არიან გუნდის კაპიტნები, 9 ბიძინა სამხარაძე, 10 ბექა ციკლაური, 11 რამაზ ხარაზიშვილი, 12 ვახტანგ კავთიძე, 13 სანდრო დვალი, 14 ლაშა გედეხაური, 15 რეზი ხარაზიშვილი, გუნდის თავდამსხმელი დავით ჩავლეიშვილი. Რა შეიძლება ითქვას დღევანდელ შეხვედრაზე? Გუნდები მეზობლად არიან, 11 მეზობლად არიან, მე7 ადგილზეა ლოკომოტივი, ხოლო მე8-ზე არესი. ასე ვიტყოდი, რომ ლოკომოტივის ფაქტიურად მინიმალური შანსი დარჩა პლეიოფში გასასვლელად და თუ მათ ეს მიზანი აქვთ, რა თქმა უნდა აუცილებლად ჭირდება ამ თამაშის მოგება. არესის კი მოგეხსენებათ, არესმა ძალიან კარგად დაიწყო წამდე სეზონი, თუმცა ბოლოს უკვე ზედიზედ რამდენიმე თამაში წააგეს, არ მოუგიათ დიდი ხანია და ნუ მათ პლეიოფის იმედები გადაწურულია. ერთ-ერთი ალბათ მიზანი მათ შეიძლება იყოს, რომ თუ მოიგებენ ამ შეხვედრას, ისინი გადაასწრებენ ლოკომოტივს და მე7 ადგილზე გადაინაცვლებენ, მათ არც გავარდნა არ ემუქრებათ. ასე რომ პრინციპში შეუძლიათ ყოველგვარი ფსიქოლოგიური წრეხის გარეშე ითამაშონ. არაფერი გვითქვამს საჯებზე, მთავარი საჯი დღეს შოთა თევზაძე იქნება. კიდეებიდან გელალე მუჯავა და იოსებ ჯაფარიძე დაეხმარებიან, აი გამოვიდნენ, ჯერ სტუმრები არიან და უკვე ლოკომოტივიც გამოჩნდა. გუნდის საფარი სხვათაშორის კარგ გომორებაშია და ეს გორის სტადიონი ყოველთვის გამოირჩევა ამ მხრივ, ნუ ერთი ახსნა შეიძლება ისიც იყოს, რა თქმა უნდა, გარდა იმის, რომ კარგად უვლიან შედარებით, რა თქმა უნდა, ეს სტადიონი ნაკლებად დატვირთულია თამაშებით. პირველ წრეში არისმა დაამარცხავს ქუთაისში ლოკომოტივი. Ну, кекети какали არის იწელს. ყველა შეუძლია წინანდება გაუწიოს და ქულები დააკარგვინოს. თუმცა აუცილებლად, რა თქმა უნდა, ხა ფსიქოლოგი გაწყობისთვის არ არის კარგი, როდესაც გუნდი ზედიზედ აგებს თამაშებს. ჭირდებათ მათ მოგება. ხაზიდან და დაიწყო ხო გასვა ხაზის წინ. შეიყვანს თევდორაძე ბურ თამაში. კაპიტანი ლოკომოტივ. საბრძოლო ბურთი დაგიდა თევზაძე, დაუშვა ლოკომოტივმა შეცდომა და თამაში პირდაპირ შერკინებით დაიწყო. Ну, რესტარტი მოიხსენება და კიკოფი პრობლემაა. ეს ისე დეტალი ასაც ჭირდება, რუტინული შრომა და სამწუხაროდ დამხრივ არ არის საქართველოში, ხშირად არის პრობლემები ქართულ გუნდებში. არა მარტო გუნდებს, ნაკრებსაც პრობლემა აქვს სამხრივ. შერკინება არის იწევს პრინციპში ყველა თამაში. საკუთარ შერკინებაში თამაშობს მეტოქის დაჯარიმებაზე და ყოველ თამაშში ის წარმატებით მოახერხეს და დააჯარიმეს ამჯერადაც ლოკომოტიველები. პირველი ნომერი დაბლა თაქი. ქვათაძე დაჯარიმდა. თუმცა რა თქმა უნდა პოზიცია ნაკლებად საავადმყოფოა, კაში დაარტყან, თევდორაძე აუჩი გადაიტას. შენიანი ამინდია, ქარი არ არის, ამსთავარია და გუნდებს მიეცემათ საშუალება, რომ იბურთავონ. თუ რა თქმა უნდა, მას ტექნიკურ თვალსაზრისით რა თქმა უნდა პირველ რიგში მოისრულებენ და მერე შეასრულებენ ტექნიკურად. გააგდეს ბადი დანგაძეზე, მოლი შეიკრა, არის პირველი ბიძგი. აკონტროლებენ ბოლოში ბურთს, კარგი მოლია. წისვლა კობახიძეა ბურთით. აქ რა თქმა უნდა ფანა გასვიანს არ შეუულია თამაში. არამსაჯვარო, აი გადავიდა თამაში რაკში, გაიტანეს ხაზზე. აქ კარგი ხელით მოიშორა, ხუცი ლავა მეტოქე. აი კარგი გადაცემა ჩეჩელაშვილზე.
Șubitidze utelda da daicarga buti. Arda siptreze, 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 Trăsne. Da, n-a crescut să arăți, sam harat ziararis, nu cel spactiv, show-ul sueli, face i rova, are să le vezi, este cargi sezonii, eu salian. Sam marca pașia, sam harat. Ați casa cu iria, rogut să stii, sigur, homi zi, tati, ai carga de agnoi, se copahidzem, ca uite, haze buti dac, e stoma, te drodezi buti da uarda. Iba to, nu? Și se șerchineva. Nu așe metru, metru metru, metru metru, olgoari kitris gareșe, sau că ți-e s-o gamutga, ți-e un campionat, ci e o sami dramaturi și hoedra, s-a dat să ai situat, tam aș fi camor jubul pe tipolțul, tam de are o gargă, ulei arce ce hoedra și gulis, o atmom, dar o ce e batumi, sau să dramaturi, ce mi-o de rebi, hai să-i sac mod care o sana hobri, da, e o Carda mi s-a angarit și s-a dat zabulo, mi s-a ghegenava sau s-a osnahet. Batumele ține am de clase, cargi și hoidra i ho. Harebi lelo, polo și orilo, gaitana, lelom da, muighe și hoidra, ușor concurente tan, da, se trei, trei, un lil tamașit, polo, se gata, sta academia, da, marțca, azbegi, azbegi, mazalien, ca ti tamașac, uteve, nu, harazi și lili, pehicei țura, Ari Nicola dacă dau arda, tu ați tu ați trebui. Nu, are să se asemeni nici de mentru să știe că zel de bag, zel i gata sema, ca autize. Taze dacă tu are cu care gata sema, că de haurus mi s-a mat. Argi și te va gage, ta locomotiv, ma. Câte hauri, universalia. Nu, bine, s-a făcut din dublu de bande, zita din scanumeri, șarșant, oștoși, zita, câte hauri, tamașob, da, scanumeri, poziția ze. Uați, o desise mui goare, s-a tau si auti, o dicaze, m-am gerat, da. Am o țală bute, ac de bunizem, ca da, uite, am și acțiuni din Samharadze, cu care mă ochinam, te zale bine, ca autize, este o Samharadze, ca ita na haze, ce-ar ce-ar tu, haze, mă tam așa, bine, de hauri, am hapi și sub taze, ai o bute, zale, ca ca țin oflodița, da, da, țin tam așa. Mă rog, ce-ți mani n-am de dau, da, bute, țin, are să mă tam moragues. Argi, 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 Ochra, Shekura, Sherkine, Adriana. Nu ești na parma gasuiani, tu te-ai uitat? Tu mi-ți a uitat mi-ți a zis. Da gata, o echa iar de mi-ți a zis locomotivi. Abașii de dac, vizite sam haradze, verga, eta pasi abașii de zeam, tomu kanca moi res. Tau idem ouțos locomotiv șetevic, gada coba. Rezi haradze și uliadja haveu, sanda, ube, tamaș gai se sidar, ui arisma. Hatadze mai ro, irakli hatadze. Ideea este mizaleba, kargita, reba, arabulico, tu au stebi. Haze gau idem pe cațica lor, pe cei ce-i cura.
და აქ ახდება. აქ წინვარდნა იყო. დაუვარდა. ლოკომოტივს თანდო ჯარი დაუბრუნდება. მას მიძლებს. ერთ ამეთ ამოწმებს ის არ 4 ნომერი თამაშ გარეშე იყავი. შუბიჩიძე და ჯარი დაქ, რა თქმა უნდა არ შეულია კავთის საფი გათამაშება. ასაგებია, წინ ვარ ნარ იყო, ფეხიდან იყო, მაგრამ მე ვინც და წინ დგომი. კი, კი, კი. ხო. 4 ნომერი თამაშგა. აი აქ არის. მადლობა, ჭანო. გადაიტა ეს აუჩი. დაიწდება, რა თქმა უნდა, ლოკომოტივი მონიაგოროს. იმას არა, თქვენი ან შეეხო ფეხზე. აქ მოაწოდეს კარგად აუტი. მოლი შეიკრა. არის წისვლა და აქ რა თქმა უნდა გარდაუვალია ლელო ფათაძე. დააბოლოა თანაგუნდელების ნაშრომი. ირაკლი ფათაძე შოუცველი კვაჭი ლოკომოტივის ბოლოწების გალობაში. ალბათ მე მგონი თავშდები ყველაზე მეტი სათამაშოდ რო დიდაჭი მას უნდა გქონდეს. ამ ტრავმას არ მახსენდება წეს მე მგონი ყველა თამაში დიდაჭია როგორც წესი და თან ხშირად შოუცვლად თამაშობს საერთოდ. 5-0 დაწინაურდნენ ასმისლები. გაატარეს მათე წუთები მეტოქის 22-ში და უშედეგოდ არ გამოსულან. აქ თავიდან ეტყობოდა მოს რომ ეს მოლი ვერ გაჩერდებოდა. კარგად შეუცვალეს ღერძი. ხარაზიშვილი უტყავს ანჯელას რამაზი. ნუ მოგეხსენებათ. ხან ბექაცი კლაურია დამტვინი ხან ამას ხარაზიშვილი ასევე რეზი ხარაზიშვილი შეუვლია კარებში დაყვა და კავთიცესაც ამ ხრი ლოკომოტივს არ აქვს პრობლემები პრინციპში. გაიტანა ამაზმა 7-0 ლოკომოტივს ასარგებლოთ. ადრე არა ბიჭები რა. ადრე არა. აქ ცუდად შეიყვანა თედორაძე და ან ლოკომოტივის აუტი იქნება მან შერკინება. ნახოთ აზაირჩევენ. აუტი თავს კარგად ზომენ აუჩი. ხო, ანუ ა შეიძლება გაწოდება ბანეგასვიანმა. ცოტა უკანოთნა, აი ეს კაი. ბიჭო, თავიდან ორივე სწორად გახარ. წინეთში ორივე შიგნით მოდის. მეტი სისტორე რა, აი კორპუსი. კი, აუცილებლად. ხრები არ დამალოთ. ეგ საინტერესო საუბარი მსაჯის მოთამაშეებთან. უხსნის რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ შეკინება კარგი და ყარი იყოს. შეკრა. შეკინება. ადრიანა. და გაიტანოს ხუთი სამხარაძემ. მაჟნი მოკლედზე შეუტია და ფეხით გადაკიდა საპირისპირო ხარეს ბექაციკლაურმა ძალიან კარგად ნახოთ სად გადავა. აა კარგი დარტყმული გამოვიდა, თუმცა აქ ცხადაძემ წიმოეთ წამოიღო კარგი ფლოუ და აი დაუვარდა აქ შვანგირაძეს. შეუტეს ლოკომოტივი. და აქ გადაგორდა ანუ რა თქმა უნდა. ამიჯერ გაატრიალა ხართან ხართაძე ამდენ შერკინება. კი, უკვე ყველა ვარიანტში ჯობს ლოკომოტივისთვის იმ ადგილიდან შეუტიონ. აქ ბექაციკლაურმა დაარტყა ძალიან კარგად ბურთიც. აი ზუსტად თითქოს 22-ში ლეოში უნდა შესული იყო გაჩერდა და უკვე ცხადაძემ, თუმცა ცხადაძემაც კარგად ითამაშა. კარგი წამოღება გააკეთა ოფლოუდის, თუმცა ეგ შეცდომა დაუშვა. თევდორაძე იყო თავსდები. ისევ უკვე
Locomotiv Aresis 10 metrianshi. Ati 10 numer. Sherkin. Uradebit iqavi, adre ara moxvidet, ra. Shekurebi mqarat, biçebi zemot darchis da stora. Nu, atkomomda rakshi ar arsebobs. Arsebobs Lelostan 5 metriani zona. Mokhra. Lelostan 10 metriani zona ar arsebobs. 10 metri da ugaot. Sherkin. Так თავისუფალი. Вандар. Туца, რა თქმა უნდა, შეკინებას მოითხოვს ის ლოკომოტივი. 10 მეტრი. Ара. 10 მეტრი. გასავშო გადაწყვიტეს ექსეტერის სტილში. ორკინალების მიძალებებზე გადავლენ. გაიტანა არაბული, აქ არ დაარტყა პასი გაატანა ძალიან კარგად. Da, აქ უკვე ჩეჩელაშვილმა შეაცუხა მეტოქე და შეცდომა დააშვებია რაკში. Ну, ესე მარტივად გაანია ლოკომოტივა შანსი. Ну, ხარაბულმა მოულოდნელ ეფექტზე ითამაშა, მისგან მოგესმებათ ყველა ელოდება, რომ დაჯახებას თვითონ გააკეთებს, პასი გააკეთა და პრინციპში მოიგო კიდევაც ის მანძილი. Locomotiva a cedat მქონდა când am dat mocmedebas, mă rog, mi se pecte, tot s-a dat sus rulia argamului de cardi. Hai, e cardi de cardi de asta. Are să ia pe rulia. Acu, nu, voi go gaciul, mi-a ales mauti, gaita în schadze, ceai tot schadadze. Argi gatamasheba, ძალიან იაგოხაბულიანი, შებოჭა ხარეზი ხარაზიშვილმა ფეხებში, შვიდკაცა ნაკრებში მისი თანაგუნდელი. Თუთველიძე, უკვე მოკლეზე, აქ ძალიან ძლიერი დაჯახება და ფეხს გააკიდებს თემური, ნახო თუ გაარტყამს მოედას, გაარტყა, კარგი შეტევა იყო არესის თავიდან ბოლომდე და პოზიციაც მოიგეს. Შევიდნენ მეტოქის 22-ში და აქ შანსი იქნება შეავიწრონ და შეცდომა დააშვებინონ მას მიზნებს. Ну თემურ თუთფერიძე ახალგაზრდა ნაკრებში და ცავსმას ნათამაშები. Სწორედ იმ ნაკრებში იყო, რომელიც 2015 წელს ამოვიდა ესე ვქოთ ახალგაზრდა მსოფლიოს ელიტ დივიზიონში. Ძირითადად 9 ნომერი ვასილ ობჟანიძე იყო, ხო, მისი მარკაფა სწორედ თუთფერიძე. აქ გაათამაშა ლოკომოტივმა. ფანაგასვენი უტევდა, თუმცა აი კარგი დახვედრა, ძალიან ბუთიც გადმოვარდა. ბიზნეს ახალ ზებძვის, აქ ტესივცე ოფლოუდი. და დიდებული ძეს დარჩა ბოლოს ბუთი. შეტანილი. აქ უკვე. ბურჯები ჩვენ გავართ, არა. Voidaș da, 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 სადაც დამცველ გუნდს არ აქვს საშუალება ალაზე ითამაშოს. არ მინდა, არ მჭირდება. გასაგებია, მადლობა. მადლობა. შემდეგში ჯარიმად გადაკეთდება. თუ თქვენი ჯარიმი ექნება შეტრიალდება და ასე შემდეგ. აი, მეტი აღარ მინდა, 12 ნომერი იყო. წინვარდნა იყო, შერკინება არის წითელი. ი კაუთიძე, რა თქმა უნდა, კაპიტონის დიდი გამოცდილება აქვს და ხშირად რო უნდა ჩავდეს. Ახან ალბათ ინსტინქტურად ახსოვს რომ მეკონია რომ დღესაც კაპიტანია, რა თქმა უნდა, დღეს ლოკომოტივის კაპიტანი ფანაგასვიანია და რაგში კიდე მოგეხსენებათ საჯთან ურთიერთობამ ხოლმე კაპიტანს აქვს. Ეს კარგი სტატუსია არის. პირველ წუთებში მე მე პირველად მიეცემა შესაძლებლობა გულების აღების. Mohra! Shekura! Sherkin!
Dai toares ma mitola, acat ma unda jarima. Flowerad mi a toa dalian. Eli stavi vom si amize, copachidistrio, jarima. Are și da, mă gândesc cu tare, ma. Ai gos, gândesc cu tare, ai gos. Is cool ebi rat. Shedarebit martivi da uechvelia. Nu are să zogă, tot cum da sezonul bol, ce problema da udga. Ragaț, satuni ro motivația ma tu cu nakleba da ucht. Anu agar tu ardebian, vegar 6-ul-ში შევლენ. Da, este o gocesi, ai sa heba holme, ca cum am gândit motivația, sunt ce smeb, zoli gândia, zalie, da, media, dres, ca cum am dat, tu dați meșudi adgili, ali heba, tu dimi se va matuis, am duila da se roi zoli, ben am ieșit, ai tam și musa heba, da, uțile, da. Și nici sami, zustii, o te dorați. Viciarul dansează sargas, trotra locomotiv, adrei artaf. Axir meșii de artra, locomotivul m-a dat temutul perize. Igeri Eps, axir apatat, ia sang mod hazi. Masmi zleman. Aia, pirueli ca sa. Da, mi-i res, princip și. Și asta e poziția. Vergam o vide și o să ales. Acum voi găsi se ardurat cu un drăguț și a picre bulei cu acar combinație între o și cu anul scautize. Tuite și autia bizine sau harazem, pasi gaita na, cum ți-a arătat sub digada țema, da, bașidzeu, cam multe tahe o apașidis. Ai chiar dat haină multe să facă locomotivul. Și atunci când ați obag, zauri mizale, ba, ba și zis. Putiți gamovida, haze, că ce atam așa, ba, ca utizem. Arg interval, arg moment, arg eta, pauza, da, hara zi și unii șet stac. Vei tam așa, mai dăm eți argat. S-a bolgea și tot pe rizem o igeria, da, putiți ciclauri. Manăți ai în momentul uit. S-a rezolvat și data cu Erika Șuel Silos, pentru că a fost ca atareps. Atunci m-am da. Vei da, la gol, cum te mai șeteva. Are ulebi, un ține episod și da. Machina gaun din are, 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 este studi gamu sau alimatuis. E dat ma. Ai de gunde, mă să-ți obat, s-a mai strapat. Nu, o să mă dau, te bihce, o să sper, o daci care bulia, ține să mi-i zic în scoare bit. A, zice să-ți șubiti zeze, moli. Acum că bate din gazia control lips, te cauți da, tu pe zeze, nu uiți apra ca seus. Rezi hazu și le greu și bociați, hadat zem, da, ați uhem schidevați. Haze ca itene, s-a mas haze și tu ți-am martoa ca ica ganze, ca și bucea bolosia cu habulian. Tu ți-am buti carga ca cum ai țin amazma. Achizolul de bule, mă astăzi ca dacă da, este cea ta mașe beb. Polos. Talag, da, ubi, are situația și am uitat, tempista de a muti a locomotivs, și se uhaze gata mașeva da pe hitat unui. Omeli schinuale ca a trabuti, uitans. Chiam gami. Agadit sau stau sa aresi, factorul ca mult, situația și agdeps locomotivs, arzi, sa șoale basta, gota, aher, heben, ai dat polor episod și argi pe hitat, uitat, stuise, normal, gamuzuen episodii dan.
Că amitom au pe hit atmas. Care tamaș cum ci ძალიან დიდი მნიშვნელობა შეგილია, თქვათ ის პრობლემები რაც შეტევაში ღია თამაში ძურს გაქვს ის მანძილი დაფარო კარგი ფეხის დარტყმით და ტაქტიკური თამაში აწარმო, გადაიტანო თამაში მეტოქის ნახევარზე. Მადლობა. Კარგად ხარ? Დავით. Cargat, cargat, cargatele. Da, vezi. Pice, bi drone-ul, da, cargat, ali ga uite, sa. Nu mă gândesc, dați ca da. Atunci m-am dat cu ceva, m-am lăsat să-i pauză ce mă uite. Eu campion, ce si treci? Să-i pauză, guau. Oți tu tișem de all times. Care tari, care, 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 bice. Locomotiv, eu can ceadit, e tina bigit. Mă duc. Ai todro. Gas. Am ia da, ăs șubit izeze, ise moli. Nu cargi auti aus dres ares. Arna ar arga ar șețvalo șecura. Ok, ise sabzol burti Kharazishvili. Offloadi mis mzmas gauket, offloadi ak tsapa datsia Kharazishvan giradzem da uke aks irtse. Dwals. Ai rot, uite, în zanim, ca colo, gata, ne-am unda. Gete hauri, ca exa, huci la vas, da, ne-am unda, igos. Arag, magali, bociu, a, tau, stau, a. Hila, dunda, igos, alian. Cargi, gata, mă, și vă, doali, o zanim, cargi, cacera. Dacă șoangi, da, ze, gariska, am uita, ce-ai but, ce-ai ce-ar zei, tam, așa. Da, și să bam să ducă siuțe dar cea doals. Rumeți că agă dai tui sa. A cadrul a da ucni, a niterul și da. Pe gastro, bă, scuți la vas, că te haul. Ați la hazi și mă tormeti sami. Da, mă gerbi lupia de sopa locomotivis. Ai nu zoga de ta, cea ce azi ta mai se sfiski ahlaus, tu cea ce ri, de lus da de bat cu unde magram, tu veri cea ce ri, ui ari șanse. Achet mi o le lua, este tot des episod, ia se da sub da. Ura trebuie tant mai listin, bicevi. A, mohtua buti, mă uitam, ca un mart la acte doar adres. O să hoti gavid. Purci nu mă ghidem cum este, trapa ce gdeba, rău, îndore, tu era și iagde. E tita mi-a rad, duc ai. Irveli ca ți-a ares, ia iag, duce. Tu e încargat ca. Ce locomotivi? Mă ați stau, pana gasul e zi iagdes. Ca uita contactul unde ca este de serti, cu hele bobocioa. Gata, am așa de saharze. Arac tu hești tam așa cu Magdru Sarau. S-a picat am așa cu pleba. Roga cerda. Ești amut să-mi bese episodii. Ucan gali, zice. Meda uite, meda uite. Ce-mi gani, rați ce-am dat? Numeri, ico. Tu ar trebui huti, huti numeri. Rați ce-mi gani ce-am dat. Ara, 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 ucan, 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 ara, armin, da, armin, da, armin, da. Zmaca ceva, mă, uite, hama și smere, ucan, ucan. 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 Ucan, ara, ramaz, midi, rați, mă. Hutma numeri, mă, ce-mi gani, rați ce-am dat, ceanu.
Ii baton ce ce la șuilu Helo Bocioadze. Tan gai marta, Bocioi zros. Vurtiani mă tamașa, amutri alara, daeța, Tezo Sarit. Ki, stați-vă să umeti sa atunci nu știu lovă nie zalian. Tu ți-a arungul nie alții se tii, os. Ca să gebi, anu, ce-am tuis, rat, ce-am șor, comunicația și legat, sarit, uite, le barat, putem mai să ne Acum am scos tot ce am mai e, când dau în acot la muhta. Nu, acum am dat pe urica, am atins. Am episod de. Nu, acum am dat în erice, te uhești, am și iar. Nu, vreau trei suerga, e ghep, salinul tu, e gan sa zro. Sa geli. Insule, m-am ținut, poți și tehnica. Mutam așa bieri de bian dominant pe jobs. Salinul tu liga, da, scoda pe risc și sau. Uite, bati, da, cu locomotiv, de atitudini, e că neba drumul și zo gazar do su pia de soba. Ares, aia. A, vedeți, boloși, cargă, de bulzeze, ca atamașii schaze, ai cargi charbenebi, da, harazi și ulicea e top schinu alet, mi-o cumva că deha ori mi-o coli haos. Și ai nahat uiton, ei se schaze, gata, ne butu am giat, mochi n-a lebi uteven, de la șuili, mocaleze, samharadze, da, ak, ramuhta, ca ugebroba. Are o cargă de cema, veruga e gestul, cum ți-am spus, bema, viskeni, viskeni, obuții ca cu tineri. Are de mandi și te va cargi. Și maxim o să pot gata mai stau auto, am zis, badi dangă de moigo. Rakia, Adriana, Kilo. Da, tu trei de Gamova. Aram, gata, am uit de asta, da, ușor și stăm, gasuiem. Iba tot nu-mi gonu. Cine a stau orice, da, auto, sigur. Ok. Ach, da, da, tu vezi, s-a văzut. Sunt și mulți ies ca argat ca suen, da, da, și obi ies tu. Ach, da, acum unde ești, așa e leba, da, e knia, suce leba, e leba, e modra obazul de moț, o dobuti. Nu am bătut la zguasos, ori s-a trudit să o plioze. Polutul se tot se toga zalien ga acti, uda guite, uda. Muahe Hrista e zusta deși s-o mă dau ușoan ca uamom. Vem muat o da uti. Carga, dar. M-am dat mudro obaze armi, se smarta li-am dat zalien sudat muat o da iscada cu pomici auti. Casco e bit, cu atat disgan, casu i-am dat inoelt, ai robuti, sa moli ucani hers. Nu ca ita nu s-a cumpărat puti. Iba tot nu. Taiza, am să ajma, moexna, au flodit sada cu atat zem. El mu-a hăha, tamă și rac și gata uita. Da, tu da, ai zari și stomat, mă da, țin. Țin tamăș. Ara, ai sat mă unde, când tamăș iar ne e tararis. Da, ușor nu zărge la șuma și stomat. Cercineva, modi, bice. Stai. Acă. Modi, bice. Sajob este mai soșe, hot gușin. Top tot cum e ci debuti conda. Nica amas ucas. Man, zalion nu șo, nici șo, hot reim sajja.
Bordosa da La Roche șolis nu lidere liderebi da eteti gatamashes eteti tavari favoriti undia orive klubi shekhveda zalien dazabuli iqo bol tsutebze gadatsda ikats gamojubulis bedi da ravit chemi aziz dinkam zalien kargat gaartva moalebas tavi ravit shekh samsajot eseti shekhvedra bevartulia tunats vide vide igive Irlandia Italia sadats eti gundis upiatesoba bevra didi ak sa dar guia are sima micioli dros tamashit cese. Ai axna shot te dozim ramoxna. Moket nikas tema ro gaogzelot. Nu, atkma unda es zalien didi ambavia. Me vitqodi sirtule, avit chemi azit upro didi iqo vidre Irlandia Italiis shekhvedris plus ushematkevari zalien emotsiuri, qvela mkhidan tsexshi gakceven. Patara mizezi da qirian znelia amdro zalian sajoba tuntsa nikam kargat gaartva zalian tavidan u shemde qiras mogexnebat asevis chebeta ligi shekhvedasats imsa chebeta asis shekhvedasats imsaje imsajevs moklet ravit jerjerobit cheme chem kharo daiqo tsinsla mismere ats gacherebula da nenela uakhuldeba nika sanuqarotsnebas და მიზანს რაც უკვე რა თქმა უნდა დღეს განუსახედიან უკვე არარეალური აღარჩანს არანაირად პირიქით საკმაოდ რეალურია აქ მოლი დადგა გვერდზე არ გადახვი არ არის გვერდიდან კარგად 1-9 გაუჩერდათ ერთი ბურთი დიდებულზე უკვე მიწაზე უნდა წავიდეს და აქ ჩაუშდა არის მორაგბე ნიბატონო ბურთი გაიჭედა გაიჭედაო ნიბატონო nu a cum unda cuta este vii jari mas itchom principiu si este pro gauda jari mas vitre ca cea curvas. Cemgat fana irat chanda bat. Molat chautale igi ve molat purti gaiche. Carga da itchot au iar isma gerger obit. Vei sar ge bolos locom otivi itchobri upia de sobit. Da te doradze. Carga da arga dar ni am iu hedavat sire cu trisa sac mod chors cam obita. Olu Kacia, zalien kargat aagdo buti lokomotivma, ise mati kombinatsiebi da ak dajarida tsqinvalit tamasha vin iqo vemkhedao. Kobakhidze nu dghe zalien kargia autebsats qara tatsvis da chghia tamashi da chans mushaobs datsvashi chetevashits 8 tuti darcha taims sos sami padr 3 tuti darcha 10 ans nu s-a mitut ea, atcațieni, și musulman de amitom, totat, mă uda, i-a ia ceros, are si, uați odes nu carg auto, fi trei țări în carg ghibiarian, ori e gundi princip și am uit ceva, șanghiradze, apet că rogor ce via, tunța, iar mu ihara, da, tunța, om fi da carg o vida polos buti, om se înzest dar ce. Ach, moi, chiar și obiți de șevita, tulța. Ara, gama, uita, buti. Ach, da, de bare, si șeteva. Tulța, ai zalien, șe, ole, bulian, znelia, se ca cere bulian. Olgo, e tempis gare, șe, argi da, cu edra, da, gazes. Da, jagu, ari gada, gorda. Locomotiv, ismo, ragbe. Am eșe la ghis. Ara, ara, mă mișc. Șe, le bam, ara, o chinomere, ar fi fost o gada, gorda. Argat unda sa doua arda mina. Bătut, naizuta tăcut, ai gina cu talba tăuit, tunat magaz doi. Să fii rogot silobe moragbe, mi cade gore bicuene bas. Zalnia didi nu știu lobau, să amas tu și ramud roba să cuene psaiz. Argat gada ita, naizuta tăcut doradze.
ბავშვ ხარ მოხო. ვაგზელებ ხო? აკადემია! რიჩი გამი რიჩი! ჩაერთო. არა, გოთიტა. ერთი ტამი ბიჭები. ხო. არ გატყუებენ თავიდანვე ესე იგნენ, კარგად შეხედეთ ხოლმე რა ბიჭები. შეგიძლია. ჩაერთო. ამჯერად შუბიძეზე აგდეს ისევ ძალიან კარგი აუტი. მოლი. ახო თუ შეიძლება გეძი არ გაიტან თუ ფერიძე არ იყო წინსვლა იძულებული გახდა ხაზე გაიტანა ჩარბენები აქ ცხადაძე ჩაერთო გაძურა ა უფრო უცილოს დაება არ მიცეს ამ საშუალება თორე ძალიან სახიფათო იქნებოდა გამჭა სიფტყეზე პასი ოდიკაძეზე აი საფი აი საფი ფაზები ჭირდება შვანგირაძე თუ შეუტია თუმცა დაუხვდა კავთიძე ძალიან კარგად და ბოლოს დაიკარგა ბუთი კაცაფად გათამშა ხარაზიშვილი წამოიღო ხაბულია და ოფლოუდი ციკლაური მიყვება ხარაზიშვილი ფეხით გადაკიდა და ნახოთ დოგი არ აქ ჩამოვიდა ცხადაძე დახვდა და აიღო ეს ბურთი თუმცა შებოჭეს და ლელო უნდა იყოს ყინვალე ბოჭვა გააკეთა რეზი ხარაზიშვილმა და ბექა ციკლაურმა ლელოდი დაასრულა ნუ ძალიან მაგარი კონჩეტევა გამოვიდა საკუთარი საკუთარი დელოდან წამოიღეს პიტაპინი გაგებით ბურთი ლოკომოტიველებმა. არა, ტაიმი არა. 5 წუთი დარჩა. აქ ძალიან ძნელი იყო არის ზუსტად შეშეტევაში ხარ, უცებ წამის მიადგენებში გადმოეწყო დაცვაზე. რა თქმა უნდა, ხადაძემ თავი არ დაზოგა არანაირად, თუმცა ენერგია დაკარ ძალიან დიდი ენერგია დახარჯა ამ ჩამორბენაში. მობრუნდა, გამოიქცა 100 მეტრი და ძნელი ამ მომენტში კიდე რამეზე ფიქრის და ხაზუშვილმა ძალიან რეზი ხაზუშვილმა ძალიან კარგი ბოჭო გაუკეთა. აი აქ ის აქაც ძმება გაათამაშა ძალიან კარგად აქ რამაზის ოფლოუდი აღსანიშნავი ბექა ციკლაური აი გადაკიდა. აი აქ არის კრიტიკული მომენტი, აი აქ კარგი ბოჭვა ძალიან და ბექა ციკლაურმა დაარტყა ხელი ბუთს. ამასობაში სხვაობა უკვე სოლიდური გახდა 19-3 და ისიც ახსნანიშნავია რომ ბონუს ქულაში არის ლოკომოტივი. ადრე არ წახვიდეთ ნუ ადრე არ არის აქ არ იყო ეს კაბუთის კარგი შეყვანა თავისუფლად დაიღო ყოველგვარი წიხის გარეშე გასვლიდან არ იყო შოი დარტყმული ბევრად საფათ უნდა ეწია აქ არის ხაზი აქ 10 და ხაბულიანი ვერ წაიგეთ კარგად ბურთის ტრაექტორია თვითონ კონჩეტევაზე მოდის გამოიქცა კარგად გაძვრა აქ ყინვალე წამოღება უნდა შეინახოს აქ ბურთი თუთფერიძე მაგრამ მოყვა შეტევის გაგზელება კარი კომენდენტს კარგი პასი შვანგირაძე შებუჭეს და რაკში დაწუხებს კარგად ლოკომოტივი აი აი გადაყა დვალი შევიდა და მოიპარა ბუთი ლოკომოტივმა კონჩეტევა დიდებულიძე და გადაუკიდებს აქ არიყო კარგი გადაკიდება რა თქმა უნდა სულად გაკიდა ბექაცკამა დანგაძე წამოიღო თვითონ შეუტია ოფლოუდი შუბიტიძე კი ხახ მაღალ ბოჭო გაუკეთეს დანკაძეს. ფიტიძოს აუცურდა ხელი მხოლოდ ჯარ. 10 მეტრი. ხო, გაიცინა ბადრი დანკაძესაც. არა, აი. არა, რა თქმა უნდა ბადრიც არაფერი არ უჩვენებია, მაგრამ ზოგადად რაც ეს გამკაცრებულია მაღალი ბოჭები აშკარად აი იდაპი შეიძლება ითქვას, რომ რაგში წამოვიდა სიმულაცია. მოთამაშეები სიმულანტობენ. მაღალი ბოჭვის დროს უკვე ძალიან ხშირად განსაკუთრებით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ისე ჩემპიონატებში, სადაც
ესე ვთქვათ, მოგების ფასი ძალიან დიდია, არა მარტო სატურნირო, არამედ ფინანსური თვალსაზრისითაც. ეს მოსაოდნელი იყო, როდესაც ჩვენ ამას გაამკაცრებ, მოთამაშე ამით აუცილებლად ისარგებლებ მოთამაშე და ნუ ეს სრულიად მეტყოდი უცხო ხილი სიმულაცია რაღში ნენელა შემოდის. მაღალი ბოჭა იყო. აქ ბოლოს ალბათ ერთი წუთი და ბოლოს შეტევის შესაძლებლობა იქნება ეს აი ხოთ იბატონ რა თქმა უნდა სწორი გაწოვნი იყო შოსეზე მაქ უბრალოდ ჯარიმა იყო მეტი არაფერი აქ დარჩა ბოლოს ბურთი არ ეს და წინ თამაშის აქ დაწოლილი თამაშია მანამდე აუჩი იყო ლოკომოტივი წინ თამაში შერკინება შერკინევაში თავის შერკინევაში ახერხებს არისი კონსტრუქციაში ბოლო ორი მიწოლა და დააჯარიმეს ლოკომოტივი. აია. ჩეჩაშვილის დაბრუნებულია. ას როსული შემოადგენლობით არის. ხეხი გარეთ აღარ გადგა რა შეკრამა. მოდი მალე ბიჭო. ხარი არ დამალო. ნახევარით მოხრა შეკრა შერკინება დაიწყო არესმა მიწოლა აი კარგად მიწოდა და დააჯარიმეს რა თქმა უნდა მესამე ჯერ აი ძულეს მეტოქე უკან დაეხია ну ეს კომპონენტი კარგად აქვს არის წამონდეს სეზონში წნეხის ქვეშ პირველი ზულერის თავი ძალიან გამოცილი ბუჯია დიდაჭი წების გამომაში ერთ-ერთი საუკეთესო იყო თავის პოზიციაზე ну ლომცენძის მასიურია მოკეთ ამ კომპონენტზე ნამუშევარია კარგად გუთაისლებს ბადრი ბადრი დრო დამთავრება რა თქმა უნდა უშო დაარწას აქ ჯარიმეს თამაში უკვე აზრი აღარ აქვს ბოლო გათამაშება აი კარგად გახარ გამოცხადა ეს მან თავის კომბინაცია სახელი მოგესალმებით აუჩი კომბინაციას თავის სახელები აქვს ცუდი მოწოდება და აქ წინ და დავარდების სერია და დაჯარიმდა ლოკომოტივი იბატონო არ შეეძლო თავის უფლება არ ქონდათ წინ ვარდნა იყო და წინ დგომა ითამაში და აი მოულოდნელად მიეცა შანსი წისვლის არეს ჩააგდო 15-იანში კარგად თეთორაც და რეალური შანსი გუთაისტებს. დერეფანში ვთხარი რა, არ დააპატარაო დერეფანს რა, ძალიან გვარზე იყავით. აკ, ვერ მოიგეს კარგად, თუმცა ბუთი შეინარჩუნეს. აიღდა მეძაზე უნდა გადავიდნენ. ჯარიმა კი აქ ჯარიმა რა თქმა უნდა. უკვე რაკი იყო. გაათამაშა საფა დანგაძემ და ლელო ну ეს მერამდე გააკეთა. იცის ეს შვანკობა მას აქვს. კარგად გამოდის საფი გათამაშებაბათ. ერთ-ერთი ყველაზე გონიური და სხარტი გაწყვეტილი მიღება სწორედ მას შეუულია დიდაჭი. 2. კი. 2. ისარგებლო მომენტით. წამიერ მოძება არაპატია. აი ბოლოს ამ ყოველთვის ამას აკეთებს, თავი. ალბათ ყველაზე მეტი საფი გათამაშება თან თუ გავითვალისწინებთ, ის ცხრა ნომერი არ არის, ორკინალია. მიხოთ ამისა, ნუ გუნდის უდაო ლიდერია და აქვს აძლევს თავს იმის უფლებას, რომ შეად მიიღოს ეს გადაწყვეტილება. სამეთი 8 და უკვე არის თამაში დაბრუნდა. თორე ანგარში ძალიან აი ნახოთ, აი კარგი მომენტი დაიჭირა და მეორე უკვე აქ კარგადაც თამაშა. საკმაოდ სამოკინალში მაინც მოახერხა ბუთი დადება.
Ak, Zelzga, Atka, Tedorazem, da, Schamet, Itua, da, sunt da, pe ultimii, ce e chiar atunci, da, gimbul de bici, supa, să gușim atunci, gimbul.